Şemosasrüli, şemodivar, tağeyaris, garderobi, şemosasrülis. Ես არის კაბინეტი. Კარგად მოწყობილია სავარძელი დივანის შიშლება. Აქედან შევდივარ დიდი ზალა, ძალიან დიდი ზალა, კარგად მოწყობილი. ძალიან დიდი აივანი, თავის ათავსებებით. Კონდიციონერი აქაც არის და გამათბობელიც. Ან შემიძლია გახედოთ ათავსებები. Და როგორ არის? Ამას მოყვება ავტოფარეხი და სარდაფი, რომელიც კაპიტალურია თავის თარგმებით, ყველაფრით. Ეს არის სამზარეულო. Ან ყველაფერი რჩება. Აქ ყველაფერი რჩება. კი ბატონო, ტელევიზორის გარდა, აქედანაც გავდივართ. Ამჭოლი ბინა არის, ყველა ოთახს აქ. პირველადი განათება. Არავში იყოს. Ხოდი რა ვარ. Kasarı saat olsun, böyle otak sakın. Böyle de gana tırba. Biz de onu görmüyor. Daha sonra çönet. Saat zine bileps. Akarız, irti saat zine böyle. Irti saat zine böyle. Mesela biz meğure saat zine böyle. Meğure saat zine böyle. Abazana. Da eti ben dedim ben öyle yapasın. Tuvaleti tavis karma ona pre davantajı var. Böyle bir